აი დაგვლოდით პირდაპირ ეთერში, თუმცა მე სოფი კოდე შაინი არ ვარ მარტოები, ჩვენთან ერთად არის რუსთაველის თეატრის მსახიობი ქალბატონი ლელა ალიბეგაშვილი. მოგესალმებით. გამარჯობა და რუსთაველის თეატრის პრიმა შეიძლება ასე ვთქვა. კი, რა თქმა უნდა. და დღეს მოვიწვიეთ განსაკუთრებული როლის შესრულებისათვის. მოდით ასე ვიტყვით, ბატონმა რობერტ სტურუამ დადგა ახალი სპექტაკლი, ეს არის მარია კალასის გაკვეთილი და თქვენ ვიცით რომ გასტროლები ქონათ მექსიკოში, რომელსაც დიდი ახფრთოვანება დაიმსახურა თქვენმა სპექტაკლმა. დიახ. მოდით აი მოგვიწვევით ამ თქვენი გასტროლის შესახებ და ზოგადად სპექტაკლის შესახებ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მეც მადლობთ რომ მომიწვიეთ. მართლაც ყალბი თავდაბლობის გარეშე გეტყვით რომ უზარმაზარი წარმატება ქონდა სპექტაკლს. ეს ფესტივალი არის ხელოვნების ფესტივალი. და ყოველ წელს ტარდება ეს მექსიკოსთვის ესეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა და იქ იწვევენ მხოლოდ ერთ დრამატულ თეატრს. დანარჩენი იქ არის საბალეტო დასები ჩამოდიან, პიანისტები, მომღერლები, ხელოვნების ფარგლებში თეატრი მხოლოდ ერთია. და კონკურსანტები არიან, ვის მიიწვევენ თუ უბრალოდ პირდაპირ მოდის მოწვევა? ამჯერად ესე იყო, ესე იგი ამ ფესტივალის დირექტორი ბატონი სერხიო ველას დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ რობერტ სტურუა ჩამოსულიყო. ხო, რობერტ სტურუა და რუსთაველის თეატრი რაღაცა საკონკურსო იყოს, ანუ არ მგონი ალბათ ეს პირდაპირი მოწვევა იყო ამ სპექტაკლს. 35 წლის წინ რუსთაველის თეატრი იყო, მე არ ვიყავი რა თქმა უნდა ამ დროს თეატრში, რიჩარდ მესამე და თვარცები კავკასიური იყო და ნუ მაშინაც ძალიან დიდი ახტაცება გამოიწვია. დიახ. ხო, მაშინ თვე ნახევარი იყვნენ. და აი ეს ფესტივალის დირექტორი იხსენებდა ამ შტაბეჭდილებას, მაშინ მიღებულ რაღაც უშუალო შტაბეჭდილებას და მას მერე რაც გახდა ფესტივალის დირექტორი, აი ამჯერად იყო მისი დაჟინებული თხოვნა, რომ სტორუას რომელიმე სპექტაკლს მიიღო მონაწილეობა და ასე რომ ერთადერთი დრამატული თეატრი ჩვენ ყავით. და ამის გამო ალბათ კიდე უფრო მეტი პასუხისგებლობა იქნებოდა, ეხლა მე ვერ წარმომიდგენია, რომ ეს თეატრი უბრალოდ მსახიობი თეატრში თამაშობს, რაღაც განსაკუთრებული პასუხისგებლობები არსებობს, მაგრამ ალბათ მაინც გააჩნია როლ სპექტაკლს ათამაშობ, როგორ მიდიხარ, როგორი მოწვევით. ეს ალბათ ორი მაგია. სამი სპექტაკლი ვითამაშეთ და ვერ გეტყვით აი რომელზე იყო სპექტაკლები ვითამაშეთ. მხოლოდ მარია კალასი. ხავდა კიდევ მეორე მომენტია, როდესაც ასეთ საპასუხისგებლო გასტროლზე მიდგართ, მაგრამ ამას ემატება ის, რომ თამაშობთ ისეთი ძივას როლს, როგორიც იყო მარია კალასი, რომელიც ეს არ არის რაღაც ისეთი დაუშვათ ქართული პერსონაჟი, რომელიც მექსიკაში შეიძლება არის. ის იცოდა მთელმა მსოფლიომ და ეს კიდევ უფრო აძლიერებს იმ პასუხისგებლობას და გამორიც ხულია რომ არიყოს უმაღლესი ხარისხის შესრულება. ამასთან დაკავშირებით გითხარით, იმიტომ რომ ვიცით რომ თქვენი მარია კალასი მა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. დიახ, აი დაჯილდო და ყველანაირი პრემიით რაც კი შეიძლება და საზოგადო თეატრალურმა საზოგადოებამ მოგვანიჭა გრან-პრი, მერე დურუჯი და ну რა ვიცი თუ კი რამე იყო. ყველაფერი მოგვანიჭეს. ჩვენ მანამდეც ვიმოგზაურეთ ამ სპექტაკლით. დიახ. ოთხ ქვეყანაში, მოლდავეთში, რუსეთში ვიყავით, ერევანში და მექსიკაში ბოლოს. არა, მანამდე ვიყავით. უნდა გითხრათ, რომ ყველგან ძალიან დიდი წარმატება ქონდა, მაგრამ აი დასანანი რა არის, ეს უნდა ვთქვა აუცილებლად. იმიტომ რომ აქამდე ვდუმდი ამაზე და აი ახლაც თუ იგივე მოხდებოდა არაფრით არ მეგონა. აი ეს სახტაცება, ხო, რაც აი რაც მერე ხდებოდა სპექტაკლის მერე, რომ შემოდიოდნენ იგივე ეს ფესტივალის დირექტორი იყო თუ იქ დაესწრო უამრავი საპატიო სტუმარი ამ სპექტაკლს. ჩვენ ძალიან კარგად გვიმასპინძლა იქაურმა ელჩმა, ბატონმა ზურაბერისთავმა, საქართველოს ელჩმა. და მან პირველ დღეს მოიწვია მთელი ეს დიპლომატიური კორპუსი, იქ იყო ძალიან ბევრი ქვეყნის ელჩები, ესწრებოდა კულტურის მინისტრი მექსიკის და მერე რო შემოდიოდნენ და ან თუნდაც იმ კოქტეილზე რა ხდებოდა,
ეს ყველაფერი ხთაც უნდა დაფიქსირებული იყო. ახლა უხერხულია რომ მე მოვყვე დაუშვათ რომ ზაი შემოვარდა მსახიობი ქალი რომელიც ყვიროდა რომ გრანდე აქტრისა. ახლა მე ვყვები ამას იცით რატო? იმიტომ რომ არავინ არ ყვება ამას გესმით გეს ხდება მე რამდენით და მე იქ მიხარია წარმატება მაგრამ უფრო მეტად მიხარია თქვენთან რომ ჩამოვიდეს ეს ამბავი. შეიძლება არ არის რაიმე სამსახური რომელიც დაყვებად დაუშვათ დაფიქსირებს ამას. ეს სამსახური ფიქრობ მაინც თეატრის პრესამსახურების პრეროგატივა თუნდაც კომუნიკაციები კენელია აი გვარებს რომ არ მასახელებ მაგაზეც მადლობა მეთრა და ამას მიაქციეს ყურადღება აუცილებლად იმიტომ რომ აი ეს პატარა ნაწყვეტები ასე არის მაინც ეს არ ასახავს იმ ეს არის მის ის ოვაციები თვით უმეტეს კულისებში რა ხდებოდა ეს ინტერვიუ ეს არის ისტორია ნაწყვეტები ვიცით რომ თქვენი ფანი ყავთ ასე ვთქვათ რომლის გადაღებულიც არის ეს ნაწყვეტები არა ვიდეოსი აა ყოველთვის იღებს პატარ-პატარა მესით ყველა არა ყველა არა აქ მობილურით არის გადაღებული იქ თვითონ მექსიკაში მაგრამ ძალიან ბევრი თუმცა პოულობს და აგროვებს რისი გადაღების საშუალებაც არა აქვს ძალიან კარგი ხავდონ ლევა იქაურ პრესაში თუ ქონდა სპექტაკლს და ტელევიზიაში და უცხო გამოხმარება და როგორი სოფო ვეკუა შესანიშნავი ქალბატონი ჩვენი ელჩის პირველი მდივანი რომ ძალიან დიდ ყურადღება გამოიჩინა ჩვენს მიმართ მის შეგვიპირდა რომ გამოგზავნეს ამ ასალებს რაც იქნება და ჯერ იქნება მე მაინც გავიგოთ ქართულ მაყურებელმა ამის შესახებ იმ მასალაზე დახმარებით. ქავატონ ლელა, იმის გარდა რომ თქვა მარია კალასი ლეგენდარული მომღერალი იყო და მე და სოფიკო კულისებში ვსაუბრობდით ალბათ ესეთი სხვადასხვა ტონალობების ხმა კიდევ არ დაიბადება რამდენიმე კი ათეული წელი რადგანო მეორებელი დღემდე. კი დღემდე იყო ძალიან შთამბეჭდავი პიროვნება თუნდაც თავის ცხოვრებით. საკმაოდ ტრაგიკული ცხოვრება ქონა ბავშვობიდანვე. აი როგორ თქვენ როგორ გაითავისეთ მისი როლი, აი რომ გავიხსენოთ და ნელ-ნელა თქვათ რაღაცა ამონარიდები მისი ცხოვრები და რაც ალბათ შეისწავლეთ უფრო კარგად ვიდრე ჩვენ ვიცით. ეს ძალიან დიდი ბედნიერებაა რომ მოგეცეს ესეთ ცხოვრებაში ესეთი შანსი რომ ითამაშო მარია კალასი რობერტ ტუროსთან. ხო. და მე საერთოდ ბავშვობიდან მიყვარდა. და აი ეს მის ცნობილ არიას ეს კასტა ძივას აბაზანაში მღეროდი. მართლა? მაგარად ვიყავი. მღერით ესე რომ შეგიძლიათ. შორის მქონდა ესეთი სოპრანო. აჰა. ბალეტსაც ეკვავდი, სოპრანოც ქონდა. ბალეტსაც ეკვავდი და მუსიკაზეც დავდიოდი და ძალიან ესეთი ბავშვი ვიყავი, მოკლედ ხელოვნებაზე შეყვარებული. და ნიჭიერი. ეს დაგეხმარათ ალბათ ძალიან ამ როლის შესრულების დროს. დიახ. და მე მოვიპოვე ყველა მასალა თუ რამე არსებობდა მის შესახებ და იცით ნელ-ნელა ნელ-ნელა მომიყვარდა მაგრამ აი ესეთი ახლობელი გახდა რომ ეს ადრეც მოუყევი და გავიმეორებ თქვენთან აი როდესაც მე ეკლესიაში ვარ და კვერს ვაგზავნი ჩემი გარდაცვლილი მე მას ვექსენიე მართლა გულია მიჩუხა იმიტომ რომ რაღაცა ესეთი ახლობელი გახდა ჩემთვის იმიტომ რომ ძალიან ბევრი თვისება მომწონს აი რა მომწონთ იმიტომ რომ ის ცნობილი იყო რა იყო პრინციპში ვებხშეც აქვთან მთელი პრესა და ესეთი ფეთქებადი ხასიათი და რა მოგწონდათ მასში? გულწრფელობა. აჰა. აი ამ რისხვაშიც იყო გულწრფელი. და გრიმასების ქვეშ არ მალავდა იმისთვის, რომ პოზიტიურად განეწყო თავის მიმართ თუნდაც პრესა ალბათ. და იყო ერთ-ერთი, როგორც სერაფინი, მისი საყვარელი დირიჟორი და დიდი მასწავლებელი, ის ამბობდა, რომ მე ასეთი განათლებული მომღერალი მეორე არ ვიციო. ეს ყველაფერი ჩანს. ძალიან შრომის მოყვარე იყო, რამდენადაც ცნობილია, 16 საათი შეეძლო გადაბმულად მყარი იყო რეპეტიციაზე. თავისი უდიდესი ტალანტისა იყო კიდევ აი საოცრად შრომის უნარიანი და მე ვფიქრობ, ასეც არის, შაგალი ამბობს, რომ რამდენი პროცენტითაც ხარ შრომის უნარიანი, იმდენი პროცენტით ხარ ნიჭიერი. და თუმცა შრომის უნარიანობა მისმა დიდმა სიყვარულმა ნელ-ნელა თითქოს გააქარწყლა, იმიტომ რომ იყო წლები 1960 წლიდან 1-2 წელი საერთოდ არ გამოდიოდა სცენაზე ან იშვიათად გამოდიოდა, იმიტომ რომ ეს პერიოდი თავის ცხოვრებისა მან მიუძღვნა ონასის, რომლის გამოც ამბობენ, რომ საბოლოოდ მაინც გარდაიცვალაო. აი თუ არის ეს სიყვარულის ისტორია, აი ესე მძაფრად აღწერილი სპექტაკლში, როგორც ამ ხრიდან თუ არის მარია კალასი. რეალურად რაც იყო ამ ქალის ცხოვრებაში. ეს ტრაგედია ჩანს, რა თქმა უნდა.
ის რომ მას უნდა ბავშვი ერთმე ამ სპექტაკლზე ძალიან დიდი მადლობა მე ხარ საუბრობ ძალიან მომინდა რომ დავესწრო ქალთან ლელა ფანი არ დანითამაშობს ფილმში ზეფირელის ფილმია მე არაპროფესიონალი ვარ ძალიან მომწონს თქვენი აზრით აი ხო არ უყურეთ ამ ფილმს რაღაც აიღეთ იქიდან რამე თუ ეს მთლიანად თქვენია არაფერი არ ამიღია ნამდვილად ძალიან გავს კიდე ძალიან მასია ფანი არ დანი ხო მომწონს მაგრამ თქვენ ძალიან ჩაოლებრივ ბრძანდებით აი დიდი მადლობა და ხო არ გეწყინაო ხოდმე თორე მეწყინა კი არა მამაზესია ჩემ თვალში ჩემ თვალში ძალიან იცით როგორ რაღაცნაირად არისტოკრატული გარეგნობა აქვს რა არ არის გამეორებულია ხო როგორ ესე შექმნა თავისი თავი გარეგნობის გარდა გარეგნული იყო თუ რა ნანდაგაზის ფოტოები ალბათ ჩვენ უბრალოდ მაინტერესებს მე გაბატონდა გარდა იმ გარეგნული თვისებებისა რომელიც ახლა ჩვენ შევამჩნიეთ და ბატონობი უკვე თუ გავხართ კიდევ რამით აი თქვენი აქმა და უშოთ თუ გავს მის აქმებს იმიტომ გავს კი ბევრი რამ აი მე გულწრფელობა რო გითხარით აი თვისებებს კიდე აი თავის შეცდომებშიც რო გულწრფელი ხარ ხო როგორც რუსულად უნდა ვთქვა, ახლა თუ მკრად არ მემიჩნევს ზოგიერთი, არ მაინტერესებს მათი აზრი სიმართლე გითხრათ. ისკრენნასნი მაით ნოგაგრიხოვ. მართალია. ეგ სხვათაშორის სისხლის სამართალშიც არის დანაშაულის გულწრფელი აღიარება და მონანიება ამ სუბუქებს პასუხისგებლობას. და აი თქვათ სიყვარულისთვის ესეთი თავგანწირულ თავგადადებული თუ ხართ თქვენ როგორც მარია კალასი. არა. არა. აი ეს ამას გავართ ახლა რომ აი ეს მართლა დაიმონა, სრულად დაიმონა ეს უამაყესი ხალი. თუნდაც იმით რომ მას ძალიან უნდა და შვილი და მაშინ ბოლო შანსი როცა ქონა შვილის გაჩენის არ გააჩინა, იმიტომ რომ აუკრძალა მის საყვარელს. დაიამანაც ძალიან მოქმედა მის ფსიქიკაში. ამ სინანულმა ჩემი აზრით იცით უკვე ბოლოსის შვიდი წერილი ისეთი ტრაგიკულია, რომელიც დაწერა და არ გაგუგზავნა. და ერთ-ერთ წერილში ეუბნება რომ როგორ შემეძლო რომ ესე დაგემონეო ეს თვითონ უკვირს სუდად ხედავდა და ლინზებს იკეთებდა და ის უკძალავდა სცენაზე გასვლის ეს პრინციპში რა იყო ხა მისთვის სულ ერთი არ იყო ის გაიკეთებდა ლინზებს თუ არა მაგრამ აი მე გითხარი და შენ უნდა მოიხსნა ლინზები და რატო ну ай ეს არის ჩემი აზრით კომპლექსიანი კაცის ესე იგი მეკფლობშენ ბოლომდე ხო ხარ დიდი მაგრამ მე შენ ჩემი მონა პრინციპში მიჩეულიც იყო მარია დამორჩილებოდა სხვადასხვა ადამიანების და გავლენის ქვეშ ექცეოდა დედამისის მხრიდან ძალიან დიდი წინეხის ქვეშ იყო მაგრამ გაექცა იმ დედამისას გადავიდა მარი დაეხმარა და ხა ქმარი არ დაუდგებოდა გორჩი რომ უნდა ის გამოწოდა აი ამ ლინზებსაც ფიქრობ ძალიან ხშირად მე ვიცი რომ ვერ ხედავდა იმის გამო რომ ახლო მხედველი იყო და უჭირდა ხედვა დირიჟორის ხელის მოძრაობებს და გამოდიოდა ისე რომ თავის პარტიასაც და თავის კოლეგების პარტიასაც ისე იზეპირებდა რომ თქვა დირიჟორის გარეშე შეიძლებოდა მას სიმღერა. შეიძლება ამ კომპლექსიანი კაცის რაც თქვენ ეხა ჩავდეთ ეს გარდაცვლილი კაცი. არა ეს ყველა მიცოდა რომ ეს კომპლექსიანი კაცის მოგვეტევება. თვისება შეიძლება ის რომ აი შენ თუ ვერ დაინახავ დირიჟორს აბა მაშინაც თუ ესე ძლიერად იმღერებს შეიძლება ამაშიც დიდი ერთგვარი გამოცდა იყო მის არ ვიცი, არ ვიცი, ცით რა არის. აშაყირებდა მაგალითად მე როდესაც უსმენდიო ჩემს შანაწერებს, ხშირად უსმენდა ამას შენ დამცინოდიო აი წერილში წერს. ხო და ამიტომ ვამბობ რა ხა ეს ისეთი პედაგოგიზმს არ ეწეოდა ის არ მგონია რომ ამდენი ესმოდა იმას მუსიკაში საერთოდ არა ჩემი აზრით იმას ესმოდა გემთმშენებლობა და ხო და მე ცით რა იყო ის იყო მაინც ჩემი აზრით პლებსი და მისთვის აი ეს მარია კალასი მთელ სოფლიოში სახელგანთქმული ეს მისი ქალი იყო ეს იყო ყველაზე სწორედ ამბობენ რომ ამიტომაც მოიყვანა ჯეკი კენედიც ცოლად იმიტომ რომ ის იყო მთელ სოფლიოში ყველაზე ცნობილი ქრივი ამერიკის პრეზიდენტის ცოლი და ალბათ ეს რა თქმა უნდა მის საფეხურს თავის გონებაში ალბათ რაღაც ეტაპამდე უფრო წევდა მაღლა ხო მაგრამ როგორ ბრუნდება ადამიანს ყველაფერი როდესაც მარია კალას მოაკვლევინა შვილი აბორტი გააკეთებინა რა რომ ვაჟი მე მყავსო უკვეო სორეთ იმ ვაჟის გარდაცვალებას მოასწრებდა ამოვიკითხე რა თვითონ მარია კალას მოესე თქვაო რომ მოვესწრები იმას რომ ეს ყველაფერი შენ დაგიბრუნდესო და პრინციპში ეს იყო განგების შურის ძება ონასისო ესეც ამობენ თუმცა თქვენ საუბრობდით წერილებზე რომელიც არ გამოქვეყნებულა და არ გაუგზავნია და დარჩა და არის კიდევ ასეთი მოარული ჭორი იმასთან დაკავშირებით რომ მას ჰქონდა რეცეპტების მთელი ერთი დიდი ჩემოდანი იმიტომ რომ იყო საოცრად დიდი გურმანი და სადაც მიდიოდა ყველგან იწერ
წერდა ხოლმე იმ თემრიელ კერძებს, რომელსაც სთავაზობდნენ რესტორანში. თქვენ მართალია თუ არა ეს? თუ მითია თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, ჭამა ძალიან უყვარდა ამაზე რაც წერს. როდესაც უჭირდა ძალიან ომის დროს იქ გადანახულ რაღაც თვითონ შრომობდა და თავისთვის უნდოდა. ჩირებს და რაღაცას იპარავდაო და როგორ მაღიზიანებდაო ეს როგორ იმიპარებოდა იმ ოთახშიო და მარტო ჭამდან. ანუ დეპრესია ჩიოდა, ვისაც ბავშვობაშია, მერე დახარბებულია. ხო, მაგრამ რა ხელა ძნების ყოფა იყო, რომ აი ესე მერე ლამის ოდრი ჰებერნის ძალიან ხო, მაგრამ მისი მე მგონი ვიცი, რომ რაღაც მუზასავით იყო ოდრი ჰებერნი და უნდოდა რომ მას ძალიან დამსგავსებოდა. იცით რა მაინტერესებს? აი ამ წერილებში, რომელიც თქვენ ახსენეთ, შვიდი წერილიო. თუ იყო ნახსენები ჯეკი კენედი, იმიტომ რომ თუნდაც ეს სახელი, რომელიც ესე ჩვენთვის შეიძლება არ იყოს ხშირი, მისთვის იყო საკმაოდ მტკივნეული და ტრაგიკული, იმიტომ რომ უფროსი და რომელიც მას 6 წლის დიდი იყო და დედა ყოველთვის იმ დას აღმერთებდა და ეს არასასურველი გოგონა იყო. მარია თვითონ უფრო ლამაზი იყო და უფრო მეტი სწავდა თაყვანის წელები. იმას სწავდა მას დაერქვა ჯეკი და შემდეგ უკვე როდესაც ონასის ესე გიждდებოდა მარია კალასი, მან შეირთო ცოლად სახელად ჯეკი. აი თუ ქონდა რაღაცა ამ დაგვარი ჩანაწერი, მაგრამ ჯეკის კი არ ამბობს, აი რაღაც ის ვარდისფერი თო ჯინა თუ ბარბი ვითახსენებს, ის შენ მალე მოგბეზდებაო. ძალიან მოგაბეზდებს. ესე იგი, ასეც მოხდა. ასეც მოხდა. ქავტონლელა, მიუხედავთ ერთის მხრივ იყო მარია კალასი უძლიერესი პიროვნება, ძლიერი ქალი, რომელიც ამითი ცნობილი იყო. მეორე მხრივ იყო სუსტი ადამიანი, მივცემთ თავს ამ სიყვარულში ბოლომდე ერთი მამაკაცის გულისთვის. ფაქტიურად დაინგრია მთელი ცხოვრება, ხმაც კი დაკარგა რაღაც პერიოდის განმავლობაში ამ ნერვიულობის ნიადაგზე, არ გააჩინა შვილი, როდესაც მან უბრძანა რო არ გააჩენდა, არიკეთებდა ლინზებს. ანუ ძალიან წინააღმდეგობრივი პიროვნება იყო, მაგრამ ჩემთვის ის უდიდესი სამაგალითო და ალბათ ბევრი საუკუნე გავადა, ესეთი არ დაიბადება კიდევ, მაგრამ ერთი ჩვეულებრივი ქალი იყო, რომელსაც ერთი არც თუ ისე ჭკვიანი მამაკაცი მოერია. ამაში იყო სრულიად ჩვეულებრივი. ამაში იყო სრულიად ჩვეულებრივი. ალბათ სწორედ ამიტომ ეძახიან ქალებს სუსტ სქესს. აი ეს არის ერთადერთი რის გამო შეიძლება იყოს კი სუსტი სქესი. ეს სპექტაკლში არის ეს ხაზი, ეს. კი, კი, როგორ არის? ჩანს ხო? დიახ, ისიც არის, რომ აი ჩვენ შვილი აღარ გვეყოლება და რომ ეს გააკეთა. ესე პირდაპირ ერთი რუსი პუბლიცისტი იყო ჩამოსული სპექტაკლს დაესწრო და მე გასულა და გიათევზაძესთან უთქვა ის რო ელაპარაკებაო და ეს ონასისი არ ჩანს სპექტაკლს. ხო ეს მინდოდა მეკითხავი თამაშობს მიმართავს არის და ეს ნუ შუქია და ეს მიხვდება მაყურებელიო რო ის ონასისს ელაპარაკებაო და ნახე ეს ყველაფერი ხარ შეიძლება დაიღეჭოს და ეს ყველაფერი ასე გამოვიხედე იმიტომ რომ ეს ასე პრიმიტიულად სწორედ ამაშია მაყურებელს არც ვაკადრებს ასე ენი მაყურებელი ისეთ აი სპექტაკლები თბილისში როდის გამართება რომ იცოდეს მაინც მაყურებელმა ეხლა მიმდინარეობა ეხლა 21 აპრილს აჰა ეხლა 21 აპრილს იქნება ეს ფიქრობ რომ ბევრი მსურველი იქნება დღესაც კიდე ბევრი ადამიანი შეიძლება მე ნამდვილად შეურჩევი ამ მაყურებელთა რიცხვს კი მეც და პატიჟებ დაუცილებლად სიამოვნებით ვნახავთ იცით აი მივხვდით იმისა რომ ესეთი სასიხარულოა ეს ჩვენი წარმატება მართლაც უდავო წარმატება ეხა მე რაღაც მცხენია რომ ეს ჩიშველის გამომდის საუბარი და არა გვაქვს ამის დამადასტურებელი ისინი კადრები ხო მაგრამ ახლა დამიჯერებთ რომ არა ვარ ესეთი ტრაბახა რომ ეს ყველაფერი ვილაპარაკო ეს ყველაფერი ძალიან ასე ვთქვათ სასურველია მაიმ სიტუაციამ რაც არის აი თეატრში შექმნილი და გუშინაც იყო ამაზე გადაცემა და აი არ შემიძლია რომ არ გამოვხატოთ ჩემი გულის ტკივილი ბატონ გივი ბერიკაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და მიუსამძიმ რომ ну мис ожахс тавистават ძალიანაც საქართველოს თქვენ საქართველოს ასევე იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი უსაყვარლესი მსახიობი რომელიც ძალიან დიდი გულის ტკივილით წავიდა ამ ქვეყნიდან რადგანაც ეს გამორჩეულად წინვალე მსახიობი და ხალხისთვის უსაყვარლესი მართლაც ახალხო არტისტი 240 ლარიან ხელფასზე ეს თემა ძალიან აქტუალურია. აი, ზამთარს მან მიიღო უდიდესი დარტყმა თავის საკუთარ თეატრში.
გეთანხმებით არის რაღაცები გამოსასწორებელი, თუმცა მე ვეცდები რომ ჩვენი მხრიდან დავუშვათ თქვენს მიმართ გამოხატოთ პატივისცემა ფრანგული პროდუქტით, რომელსაც ქვია ბონდუელი და რომელიც წინას აღდგომოთ, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან გამოგადგებათ თავისი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებით, ინებეთ ეს ჩვენ გასაჩუქრად. ძალიან დიდი წარმატებებს გისურვებთ ნამდვილად. ისეთი გვეამაყება რომ ჩვენი მარია კალასი ყავს და არა ნაკლები შემსრულებელი ამ როლის ვიდრე ყოფილაოდეს. მე ძალიან დიდი მადლობა საინტერესო. ხო, ეს ფოტოა, როცა ჯერ კიდე სამაგიეროდ ძალიან კარგად მაგდროს განუმეორებელი. სანამ 40 კილოგრამს დაიკლებდა, თუმცა სიგახთო ძალიან უხდებოდა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ბევრ წარმატებულ როლებს. სპექტაკლსაც თავისთავად ჩვენს ეთერში კი რეკლამის დროა რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით ამჯერად ლეგენდარული სოფიკო ჭიაურელის სახლში გასეირნებით დაგველოდეთ.